აი რატომ მოხვდა, რო იცოდეთ, ჩვენი პეტიცია ქართულს სვიფტიდან ჩახსნის თემაზე ԻՊＰ-ის, ანუ ერთ-ერთი ევროპარლამენტში ყველაზე მძლავრად წარმოდგენილი პარტიის პირველსავე სხდომაზე. იმიტომ რომ ქალბატონ რასას გულითადად ვთხოვეთ, მართალია სხვებსაც, მაგრამ ქალბატონმა რასამ ეს ძალიან გულთან ახლოს მიიტანა ეს თემა და ჩასვა აჯენდაში ამ პარტიის განხილვის დროს, რომ გასულიყო რეზოლუციაში თემა ბიძინა ივანიშვილის სანქცირების და ქართუ ბანკის სვიფტიდან ჩახსნის თემაზე, იმიტომ რომ ის წარმოადგენს ამავდროულად პარტია ԻՊＰ-ს. Shadow, so-called shadow rapporteurs. And tomorrow, by the way, in AFET committee, it will be open. You can follow this meeting online. We will start first debate or introduction of.